მზად ვართ ნებისმიერ ადგილზე და ყველანაირი წინაპირობის გარეშე რუსეთთან დიალოგი გავმართოთ. ეს განცხადება გრიგოლ ვაშაძემ რუს ჟურნალისტ ალექსეი ბენედიქტოვთან ინტერვიუს დროს გააკეთა. ასეთი პასუხი ჟურნალისტმა მას შემდეგ მიიღო, რაც ბენედიქტოვმა მინისტრს რუსეთის ხელისუფლების პოზიცია შეახსენა, რომ ოფიციალური მოსკოვის საქართველოსი დიალოგს სააკაშვილის გარდა ნებისმიერთან გამართავს. საგარეო საქმეთა მინისტრმა ჟურნალისტ ხელისუფლების რამდენიმე მაღალჩინოსანი ჩამოუთვალა, რომლებთანაც მოსკოვს მოლაპარაკება შეუძლია და იქვე ბიძინა ივანიშვილი ახსენა. ვაშაძის აზრით, ივანიშვილის შემთხვევაშიც რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკა უცვლელად დარჩება. პარაგებებზე საქართველოს პრეზიდენტს ჩუმა ჩამოვიყვან ჩემოდნენ თუ რა? რა პრობლემა? თუ არ მოგწონთ სააკაშვილი, დაელაპარაკეთ ვაშაძეს. არ მოგწონთ ვაშაძე, ელაპარაკეთ შაშკინს. შაშკინი არ მოგწონთ, დაელაპარაკეთ მერაბიშვილს, მაგრამ თუ არავინ მოგწონთ, მაშინ უკაცრავად. რა გონიათ, მომავალი ხელისუფლება განსხვავებული იქნება? მაგალითად, ივანიშვილი, რომელიც შეიძლება ხელისუფლებაში მოვიდეს, იმიტომ რომ ჩვენი დემოკრატიული ქვეყანა ვართ, კურს შეცვლის? ფიქრობთ, რომ მისი მოსვლის შემთხვევაში გაიხსნება საელჩოების სოხუმსა და ცხინვალში? კინიგზას გაჩუქებ და ზიანს მიაყენებს ბაქო-თბილისის ნავთობსადენს. მსგავსი ფერი მოხდება. კურსი დარჩება ისეთი, როგორიც არის. შევარდნაძე და სააკაშვილი ერთმანეთისგან კულტურული და იდეოლოგიური თვალსაზრისით განსხვავდებოდნენ, ამის მიუხედავად რუსეთის პარტნიორი არც ერთი არ გამხდარა.